რუსთავს ორი ახალი მრავალფუნქციური სკვერი შეემატება 18 და 19 მიკროაიონებს შორის ახალი რეკრეაციული სივრცე 13000 კვადრატულ მეტრ ფართობზე ეწყობა მულტიფუნქციურ სკვერში საფეხმავლო ბილიკები, გარეგანათება, საბავშვო გასართობი კუთხეები და სპორტული სივრცეები მოიწყობა. ტერიტორიაზე 350-მდე ხემცენარე დაირგვება. Პროექტის მიმდინარეობას რუსთავის მერი ნინო ლაცაბიძე ადგილზე გაეცნო. მრავალფუნქციური სკვერის მოწყობის სამუშაოები დაწყებულია მერვე მიკრორაიონში, სადაც რეკრეაციული სივრცის მოწყობას მოსახლეობა წლების განმავლობაში ითხოვდა. Ქალაქის მასშტაბით სხვადასხვა მისამართზე გავეცანი ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს. ესეც არის ერთ-ერთი მათგანი 19-18 მიკრორაიონების მიმდებარედ 13000 კვადრატული მეტრი ფართობის რეაბილიტაცია მიმდინარეობს საკმაოდ სწრაფი ტემპებით და ძალიან მალე აქ რუსთაველებისთვის შეიქმნება ახალი რეკრეაციული სივრცე. მოეწყობა როგორც საფეხმავლო ბილიკები, ასევე გარეგანათება, ასევე სხვადასხვა სივრცეები, როგორც საბავშვო, ასევე სპორტული, ასევე ამფითეატრი, ასევე დასასვენებელი სივრცეები. საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ ახალ თანამედროვე ტიპის მოსასვენებელ რეკრეაციულ სივრცეს ჩვენი მოსახლეობისთვის.